რაც გვიჭირდა იმას იმისთვის არ მიუხედია. ეს კაცი 12 წელია. ჯერ კიდევ ზები ჩვენ არ აგვაქვს. ეს წლის ბრიჩხველები 60 ლარი დაუწერია ერთ ოჯახს. წარმოგიდგენიათ 60 ლარი დაგიჰებული. 60 80 და რა ბაჭო, რაფუჭები არ გუსავს ნორმალურად. არ გუსავს ეს ბრიჩხველები. ეგა ჩემს სახლში კიდე იმისთან. წლით გავსებულია ის ხუთები. ჩვენი მთავარი მოთხოვნა და ჩვენი თავშეყრის მიზეზი ის არის, ჩემო კარგო, რომ მოვითხოვთ ჩვენი სოფლის რწმუნებულის გადაყენებას. ეს კაცი სოფელს არ პატრონობს, სოფლის დარდი ამას არ აქვს. მთხოვულობთ რამდენი წელია, რომ სოფელში გამრიცხველიანება გაკეთდეს. მიწის ნაკვეთები გაგვიყიდეს, ასე გვეუბნებიან, რომ გაყიდულია ეს მიწის ნაკვეთებიო და ჩვენ ამას არ მიგვიწვდება ამასთან ხელი და გვაინტერესებს, რომ არის თუ არა ეს გაყიდული და რატომ რა მიზეზით ხალხის ხალხთან შეუთანხმებლად გზების მოხრეშვა რო იყო ერთ ქუჩას ორი მანქანა ხრეში საკმარისია რომ დაიყაროს ეს საწავი და ეს თანხები და ამ ხელა თანხები ჩვენების დროს რო ბატონი გიგაბუკია იყო ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი და შეხვედრების დროს ეს კაცი ყველანაირად და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის რომ როგორ შეეშალა ხელი აი სოფელში რომ ანტენები შემოიტანეს შემოვიდა ხალხი რომ დაიწყეს ანტენების გაკეთება ეს კრუგებს არ ტყამდა იმ ქუჩებში დღეში 100 ალბათ 100 ჯერ გაიარა გამოიარა ვინ დააყენა იყო ისეთი ფაქტიც ვიცი რომ მივიდა ერთ ოჯახში და ნუ დააყენებთ ამას თორემ შენი შვილის საქმეს გაგიფუჭებდო და მსგავსი რაღაცებიც იყო და ნუ ყველაფერს აკეთებს ეს კაცი იმისათვის რომ როგორმე უკან დასწიოს ხალხი ეუბნება ეს ისა შენი არ არის ესე ისე და რაღაცას გამოიტანა და რაღაცას მოუნდება ეს ზუდეს ე ბეს უთხა რაღაცა ხოლის არ იქნება აბარდა და დუეზებიზებდა შე გიბაზე ხსნათ იქნება ბოხუსი ხარ იმის არ ისაბა მეტა ბოგი ხოლი ყვაზე გამგებელა ზულიან გიბაზე ასე იყო დამემო ხადა ებასაერთა ის ის გიბემოქებოდა ნაჩაი ბეზდი ბოადგე ახალი აი არ არის ის ის გიბემოქებოდა ა ის ის გიბემოქებოდა საში მომიმართა კიდე ბაგდერი ორი გამომძებედა ეს ალა შერაზიზავა მოგიყვანა ხობშიო ხოდა იმის სანაკ ცემო მოგიყვა აზიურში ემესრა აი შენი გამგე აი შენი ყალა შენი მიზა არ მიზა გაყიდულია თუ არა ეს ბალიდა და იმისა იულია ბალიდა და შენი სოფლის გამგები სამავია ჩვენი ქუჩის და ჩვენი სოფლის გაჭირვა პრევისერის გაბრიცხვლიანობა და გზის მომთარება ბოლომდე რომელიც დაწყებულია ლატოკები არა ჩაწყობილი და ხალხს წალი ოჯახებში შეუდის ესა ჩვენი ძირითადი მოთხოვნა. გამრიცხვლიანება საერთოდ არ არის. საერთოდ არა და არც დაწყებულა და წელს არ იქნება ასე გითხრა. იმასთან დაკავშირებ თუ მაგალითად თუ გადასახდელია თანხა 4 ლარი, მეორე 4 ლარს უმატებ დავალიანებას. და ყოველთვის ასეა, ხან 4, ხან 5, ხან 7, ხან 8 რა და ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. ა გადაიღეთ აგერ ჩვენი ქვესადგური რაც გავს. ეს თქვენიაო და თქვენ მოუარეთო, ესა პასუხი. ეს არის წყალგანალის გაკეთებული საქმე. ხარისხო და ბინძურის წყალი შედის შიგნით და ბინძურის წყალი მიდის მოსახლეობაში. სამგეობაში და საკრებულო სტომაზე რო არის ლაპარაკობ, გზა არის გასაგრძელებელი. კაცი შული არ აგზერს, ეს ფინანსდება ცენტრალური ბიუჯეტიდან. ჩვენ სოფელი და რაიონი ამას არ აფინანსებს. გამობრძანდით ხალბატონო, თქვენ სოფლის პროგრამის დროს იყავით? სოფლის პროგრამის დროს იყავით თქვენ ყრილობა რო კონდაცით? და ყველა მიცოდა და ყველა შემოუთვალეთ. მე საგანგებოდ არ მიბარებ თქვენ. მე თქვენ საგანგებოდ არცერთი ხდომა, არცერთი ყრილობა, არცერთი თავზე. იმ უკანონო მიწაზე თქვენ შეყოფით. მე გეუნები სიმაღლეს გეტყვი იმ უკანონო მიწაზე რომელზედაც რატოა უკანონო მიწა უკანონოა მიტაცებული გაქვს 28 ეტარი 28 ამო სახლში განახების მიწა თუ მაგზადმე მე ის რა მომიტაცე ნორმა გაქვს ვინ სარგებლეთ და ვითხოვეთ არის მე ვინიყი და არც ჩემთვისაც არ უთქვიათ არც ვიცი დღესაც არ ვიცი გაყიდულია ისე არ ვიცი ვერ გეტყვი მოხრეშვა როგორც ასე სოფლის პროგრამით მოხდა ეს ამას მე არ წვიტავ ამას წვიტავს სოფელი გამოვიდა ხალხი ყველამ თავისი ქუჩის პრობლემა დააყენა ამ ქუჩიდან ერთი კაცი არ იყო გამოსული ერთი კაცი არ იყო დამოსული კი ბატონ იქ არის მოხრეშილი აგერ ეს იმ ქუჩასთანაც არ იყო ხალხი მე მორჩა დღეგესფული დაგვიბუნდა
დღეგის ფული იქიდან დაგვიბუნდა და დავყარეთ 10 რეისი, გავანაწილეთ ეს პატარა თანხა რაც იყო. მე არ მithვი არავისთვის ოპოზიცია ხარ, რომელმა ერთმა დამის სახელით რომელმა იკადრა ეს რო. ხობები იქცება იქ, გზა, მეორე წელი არ კეთება. რატო არ კეთება ის გზა? კაცო, ეს სახელმწიფო მე ვაკეთო. მე გითხალი პირობა იყო რომ ეს გაკეთება ბოლომდეო. უნდა გამოსულიყავი სოფელის პროგრამა რო იყო, სოფლის პროგრამა რო იყო. მოიცა, მაცალე კაცო, სოფლის პროგრამა რო იყო, სახში რო იჯეკით, გამოსულიყავი და ჩავსვანდი ამ არხებს. არ გამოვედი? მე ერთი კაცი. ერთი კაცი რატო? ხო ხადავდი გრამბამიყო. ყველა ქუჩიდან, ყველა თავისი გაიტანა. ხო ხმათა უმრავლესობით გადაწყდა ის სტორე. ისე კი არა შენ. ეს ჯდება მილიონ ნახევარი ლარი.